ეს არის გადაცემა სარჩევი, რომელშიც მე, სანდრო ლორთქიფანიძე, გესაუბრებით და გირჩევ წიგნებს, რომელთა შესახებ შესაძლოა არც კი გქონდეთ გაგონილი. ყოველი კვირიდან. ამ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ დეტექტივებზე. პირველ ნაწილში გავაცნობთ დეტექტივების დიდოსტატს დენის ლი ჰეინს და მის სამ ნაწარმოებზე გვექნება საუბარი, ასევე მის პერსონაჟებზე, პატრიკ კენზიზე და ენჯი ჯენაროზე. მეორე ნაწილში ვისაუბრებთ ჯოზეფ პისტონზე, ეს არის FBI-ის აგენტი, რომელიც 6 წელი იყო ჩანერგილი მაფიაში, ჩვენ კი მას ვიცნობთ სახელითა და გვარით დონი ბრასკო, ხოლო მესამე ნაწილში გავაცნობთ ქართველ ავტორს ზვიად კვარაცხელიას და მის ახალ რომანს ფორმა ნომერი 100. სარჩევი TV11-ზე.